ნარუჯი სკოლის მოსწავლეებმა და პედაგოგებმა ღონისძიება გარემოს დაცვასა და მის პოპულარიზაციას მიუძღვნეს. მოსწავლეებსა და პედაგოგებს, რომელთაც გარემოსადმი მეგობრული მწვანე იდეები, გუნდური მუშაობის უნარი, ლიდერობის თვისებები აქვთ უკვე რამდენიმე თვეა საკუთარი პოტენციალისა და შესაძლებლობების გამოვლენის შანსი მიეცათ. გარემოს დაცვითი სასკოლო პრემია, რომელიც ნიკო კეცხოველის სახელს ატარებს, თვეებია მიმდინარეობს. აღნიშნულ პროექტში ოზურგეთის სხვა სკოლებთან ერთად ნარუჯი სკოლა აქტიურადაა ჩაბმული. სკოლა სხვადასხვა აქტიობებს, გარემოს დაცვის ღონისძიებებს ატარებს. აღნიშნულ სკოლაში ნიკო კეცხოველის 150 წლისთავისადმი მიძღვნილი კვირეული იმართებოდა, რომელიც შემაჯამებელი ღონისძიებით დაიხურა. საქართველოს ღვთიურ ბუნებას, ბუდეშურ მიწას, კურნელ ბალახს, წამელ სუებას. დღევანდელი ჩვენი გონისძიება მიეთმა ნიკო კეცხოველის დაბადებისას 20 წლისთავს, ასევე ჩვენ შევაჯამეთ ჩვენს მიერ განხორციელებული აქტივობები ამ სემესტრის განმავლობაში. გეგმავთ არ ვაპირებთ ამაზე გაჩერებას, ასევე გეგმავთ მომავალ სემესტრის უამრავ აქტივობების განხორციელებას. არ შემიძლია მადლობა არ გადაუხადო ჩვენი სკოლის დირექტორს და ასევე ბიოლოგიის მასწავლებელს ქალბატონ მედია ობოლაძეს იმისთვის, რომ გვერდში გვიდგას ჩვენ და გვეხმარება ამ ყოველივეს გაკეთებაში. დიდი მადლობა ნარუჯის საჯარო სკოლას და ეკო კლუბის წევრებს ასეთი საინტერესო და სასარგებლო საქმისათვის. ჩვენ ახლახან ჩავერთეთ დაუმეგობრდით ამ ეკო კლუბის წევრებს და ჩვენც ვაპირებთ ამ აქტიურ ღონისძიებებში ჩართვას. რადგანაც ჩვენ ნარუჯის საჯარო სკოლაში გაიხსნა ეკოჰაბის ოთახი, ძალიან დიდ პასუხისმგებლობას გვანიჭებს იგი. ჩვენ ვასრულებთ ანაპირებს და ჩვენი მომავალი საქმიანობა იქნება უფრო მრავალფეროვანი. ჩვენი მომავალი საქმიანობა იქნება უფრო ფართო და ამაში ის სამი სკოლა, რომელიც ჩვენთან დამეგობრებული არიან, ჩვენ ვფიქრობთ, რომ ერთად მრავალ საინტერესო აქტივობებს განახორციელებთ. მე კიდევ ერთხელ მინდა მისარგებლო შემთხვევით მადლობა გადაუხადო გარემოს დაცვით არასამთავრობო ორგანიზაციას ქენელს, რომელმაც აი ესეთი ლამაზი ოთახი გვაჩუქა თავისი ინვენტარით, თავისი ავეჯით და იმ წიგნებით, რომელიც საინტერესო არის. ეკო ჰაბის ოთახი აღნიშნული პროექტის პარგლებში დაბა ნარუჯაში წარმატებით მუშაობს. ოთახი შესაბამისი ტექნიკით, ინვენტარით, ავეჯითა და წიგნებითაა აღჭურვილი.